რომელი ცნობილი ადამიანი იქნებოდა? ჩემი აზრით? ხო, შენი აზრით და ვინ გინდა რომ იყო რა? ხუმრობით რო ვთქვა? ხო. თეიმურაზ ნიკავაძე. თეიმურაზ ნიკავაძე. ხუმრობით თეიმურაზ ნიკავაძე და ისე რეალურად? რეალურად, აი მესი. ან მესი. ჩემგან უგემრიელესი კროკოს კრეკეტი და მესის მოკითხვა აქედან. რომელი ცნობილი ადამიანი იქნებოდი? მესი. მესი და მესი რო იყო პირველი რას გააკეთებდი? რონალდოზე მაგარ მაკრატელას გავატყობ. და კაი და რონალდოს აი რო მესი ხარ და რონალდოს შეხვდი. რას ეტყვი პირველ? ვეტყოდი რომ ისა არ ვიცი ისა რომელი მოვგებ, მაგრამ ისა რომელიც მოვგებ მე გული არ დამწყდება რო წავ. ჯიგარი ხარ, ჩავატყე. რომელი ცნობილი ადამიანი იქნებოდი? მესი. მესი, უკვე ჩემგან კროკოს გემრიელი კრეკერი და მესი რო იყო პირველი რას გააკეთებდი? მაკრატელას გავიტანდი მადრიდის კარში. მადრიდის რეალის კარში? და როგორ აღნიშვნას გააკეთებდი? კრისტიანოს აღნიშვნას გავაკეთებდი. მოიცა. მესი რო იყო გოლს გაიტანდი რეალის კარში. კრისტიანოს აღნიშვნას გავაკეთებდი. აი ასეთი მესი არავის არ გეყოლებათ ნანახი.